ჩვენ ესე ჩაუხიოს თუ იმ ჩასახოში რომელს პირდაპირ ჩავიდეთ და ის ტაიანკის ბოლოში ჩავიდეთ. რა ისე მოკლია. ხო და ესე ჯობია. იწევს ეს შეხერი. თორმეტ წამს გაცდა? აი. просто აქ ცოტა ნელა თორე ერთი ორჯერ გამიცურდა. ბიჭო ჯერ არა. სატახვედი. აა ეს ახალი გზა. ვინგერი იმენა სახე გამძურა ვერ ვიტან ამ კდეს რა გადავარდი მე. ძალიან განცხადდა და მე ჩაი გასკდა. აქ ცოტა ნელა ჩავიდეთ, რავი, კაი. თორე მალე ჩამოვედი ძალიან. ელები დამეღალა ამდენი ხა. თან ფეხზე ვდგევარ მე. არ დაგავიწყო. ეს რა დაუშვა ხოლმე.
ესო დაუშვა. ბიჭო, ვიწრო გზიდან წავიდეთ, ხო? ხო, რა გვერდის? ესე პირდაპირ კაცო. ასასთან იმე ხო, მაგას ვიძახ. ის ვიდეოში საიდანაც. შენი სოლო ვიდეოა. ვიც. და ხა შემოკეცე. გამიცურდა მაშინ უკანა ბორბა. გაიჩიტა, ბიჭო. პირდაპირ. Thank you.
ყველა ფეხები ვაიცატო. ვაიცარა დაიღალე შეში. შენ რა გენახულება მე ვიკითხო. დაღადაცა წამო რა. ამომიწყდა ფეხები. დიდი დამეჯა. ხე, აი. ო, ვიც დავინა. აა, ცეტი გადამიწა. წამო რაღაცა ჩავედი რა. მეტკინა ხელფეხი ბიჭო. დადი. რა შემოხვდი? ბიჭო, აქ მარჯვნივ ხო იცი? ჯერ არა, არა, აქ. აქეთ, წამო. მაგარი გზაა, გეუბნები. აქედან უფრო მაგარი